ეკითხებს საუბარს მარიამ ბელკოძესთან ერთად, რომელიც ისაუბრებს ჯანდაცვის სამინისტროს მიერ ამოქმედებული სისტემის შესახებ, რას გულისხმობს ეს სისტემა და რამდენად მოახერხეს მოქალაქეებმა მისი სარგებლობა, სწორედ ამას გაგვაცნობს მარიამი. ჩვენ კი მაყურებელს შევახსენებთ, რომ თემა მომზადებულია თავისუფალ ჟურნალისტთა სახლისა და აჭარის საზოგადოებრივი მოუწყებლის ერთობლივი პროექტის ფარგლებში, რომლის სახელიცაა მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესში. საღამშვიდობისა მარიამით. დაგიბრუნდით ისევ იგივე თემით, თუმცა როგორც აღნიშნეთ, ძალიან საინტერესო თემა არის მოქალაქეების ჩართულობის თვალსაზრისით და ჩვენ დღეს ვეცადეთ, რომ 3/9 გავიდა დაახლოებით და გადაგვემოწვევინა, როგორ ამოქმედა ეს მეტად მნიშვნელოვანი რეგულაცია. იციან თუ არა მოქალაქეებმა ამ რეგულაციის შესახებ კარგად, რამდენად აქვთ მათ და ინფორმაცია სწორად გაგებული, რა ხდება საერთოდ კლინიკებში, როგორ მუშაობს კომისია და ასე შემდეგ. და აი დღეს შეგვიძლია ჩვენ უკვე ვნახოთ რა შედეგები დაიდო 3/9 შემდეგ. 15 ივლისს ამოქმედა ეს რეგულაცია, როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, და ეს რეგულაცია გულისხმობდა, რომ მოქალაქეებს, ამ შემთხვევაში უკვე პაციენტებს, შესაძლებლობა ექნებოდათ, რომ ექიმის მიერ გაცემული დანიშნულება, რეცეპტი ელექტრონულად გადაემოწმებინათ იმ კომისიასთან, რომელიც შეიქმნა საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროსთან. ორი ხერხი არსებობდა ამ რეცეპტების შემოწმების: ერთი, რომ ელექტრონულად მათ შეეძლოთ საიტზე რეგისტრაცია გაელოთ და გაეგზავნოთ ზავნათ კომისიასთან აღნიშნული რეცეპტი, და მეორე ხერხი იყო, რომ მოქალაქეებს, ვისაც არ მიუწვდებოდა ხელი კომპიუტერთან და ინტერნეტთან, შესაძლებლობა ჰქონდა, რომ ქალაქში და რეგიონებში არსებულ სოციალურ მომსახურების სააგენტოსთვის მიემართა და უშუალოდ მათი დახმარებით მიემართა კომისიისთვის. ჩვენ ამ თემით გადაცემის ფარგლებში იყავი ჩვენი სტუმარი, მაშინ როდესაც უნდა ამოქმედებული იყოს. მაშინ ჯერ კიდევ ახალი იყო ეს თემა და არ ქონდათ ინფორმაცია. მაშინ მომზადდა ჩვენ ეგრეთ წოდებული ქუჩის გამოკითხვა, რომლის ფარგლებშიც მოქალაქეებს მიმართა, ჰქონდა თუ არა მათ ექიმების მიმართ ნდობა და ამოწმებდნენ თუ არა მათ მიერ გამოწერილ რეცეპტებს. გვაქვს საშუალება ისევ მოვისმინოთ. დღეს იგივე გავაკეთეთ, გავედით რა თქმა უნდა ქუჩაში და გამოკითხეთ ადამიანები კლინიკებთან, აფთიაქებთან, ქუჩებში, ყველა კატეგორიის ადამიანი. სავარაუდოდ ყველა მათგანს ჰქონდა ერთხელ მაინც შეხება სამედიცინო დაწესებულებებთან და სამწუხაროდ ჩვენ ნახეთ ამ გამოკითხვიდან, რომ სურათი პრინციპში არ შეცვლილა. ჩვენ ნახავთ ახლა ამ გამოკითხვას, მეორედ 3/9 გავიდა ამ სერვისის ესეა. ანუ ინფორმირების ხარისხი, მოდით ნახოთ ინფორმირების ხარისხი როგორია და რა სასახელებენ მოქალაქეები მიზეზად, რატომ არ იციან ამ პროგრამის შესახებ, ამ რეგულაციის შესახებ. შემთხვევაში თუ პრეტენზია გექნებათ, რომ არასწორად დანიშნულება მოგცათ ან ბევრი გამოგიწერათ, იცით სად უნდა გადაამოწმო? სამინისტროში, ჯანმრთელობის სამინისტროში შევამოწმებ მე ვარ ნამდვილად. გადამოწმებით, ახლა მედიცინის მუშაკები მყავს და ვეკითხები იმათაც კონსულტაციას. სად უნდა გადავამოწმო მეთქარი? თუ ექიმი მაძლევს რეცეპტს, სად უნდა წავი? უნდა მივიდე აფთიაქში და უნდა ვიღო წამალი. ჩვენ ექიმი ძალიან კარგი ექიმი. მე ვარ ხო არ წერენ? არა. ალბათ 6-7 წამალია. ბევრს არა. 4-5-6. დაახლოებით და. გიფიქრიათ, რომ აი ბევრი წამალი გამოგიწერათ? არა. თუ გიფიქრებთ ამას, იცით სად უნდა გადაამოწმოთ სისწორე რეცეპტის? რა ვიცი ახლა და საინფორმაციო დონეზე რა თქმა უნდა ინფორმირებული ვართ, რომ არსებობს ასეთი რაღაცა, თუმცა პრაქტიკაში აბსოლუტურად ერთი პრეცედენტიც კი არ ქონია მსგავსი ან სურვილის ან მითითების, რომ ჩვენ გვაქვს ამის უფლება. ელექტრონულად შეგიძლიათ რეცეპტი შეამოწმებინოთ ჯანდაცვის კომისიას ან სოციალურ დაცვის სამსახურში მიხვიდეთ და დაწეროთ განცხადება, რომ გადამიმოწმეთ. აუ, არ ვიცი, მართლა არ ვიცი. აი მართლა არ ვიცი. არც ხსმენია? მე ვიცი, რომ ყველაფერი სწორი წერენ ექიმები. ისა თუ იცით, რომ შესაძლებლობა გაქვთ გადამოწმოთ? არ ვიცი. პოლიფარმაციის პრობლემა რა თქმა უნდა არსებობს. თუ კი ექიმი იღებს მკურნალობის სტრატეგიას და თქვათ არ გამოწერს 10 წამას, გამოწერს კონკრეტულად იმ 5 წამას, რომელზეც მისი ინტერესი არის. არი მოკლედ ნახეთ და ერთ-ერთმა მონაწილემ გამოკითხვის თქვა, რომ შეიძლება 6-7 სახეობის წამალიც კი გამოიწეროსო, თუმცა რეალურად აღმოჩნდა, რომ სპეციალურად აუსით შეკითხვა, რომ მიგვეღო პასუხები, აი რეალურად რამდენ წამალს წერე, რამდენ დასახელების მედიკამენტებს ექიმები. გამოჩნდა გამოკითხვაშიც, რომ ბევრს აღარ წერენ, თუმცა გადავამოწმეთ მაინც
სამედიცინო დაწესებულებებში, ექიმებთან და ასევე გადავამოწმეთ სოციალურ მომსახურების აგენტოში, რომელიც როგორც გითხარით, ერთ-ერთი ორგანიზაცია, სადაც შესაძლებელი არის, რომ ეს ისარგებლონ ამ სერვისში, თქვენ უშუალოდ ყოველგვარი ონლაინ და ელექტრონული რეცეპტების გაგზავნის გარეშე. ჩვენ ასევე დავინტერესდით, აი ეს ხერხი რამდენად იყო სანდო, ანუ ხდებოდა თუ არა პაციენტების იდენტიფიცირება და რატომ არის ასეთი დაბალი მაჩვენებელი? გამოკითხვის შედეგადაც გამოჩნდა, რომ დაბალი არის მაჩვენებელი მიმართვიანობის, ხომ არ არის პრობლემა იდენტიფიცირება? სანდოობის ხარისხი ხომ არ არის პრობლემა? გამოიყენა ეს პროცედურა. ოფიციალური სტატისტიკა ჩვენ არ ვიცით, იმიტომ რომ ეს ინფორმაცია პაციენტების შესახებ, ვინ მიმართა, რა პროტენზით მიმართა და ასე შემდეგ არ არის გასაჯაროებული და ამის თქმა არ ვიცი შესაძლებელია თუ არა. ჩვენ მოგვიანებით გვეყოლებას სტუმრად საქართველოს ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენელი, თუ იქნება შესაძლებელი, რომ სტატისტიკის შესახებ მას ვკითხოთ, თუმცა დღეს სოციალური სააგენტოს ხელმძღვანელი ჩავწერეთ, რომელთანაც ასევე უშუალოდ კონტაქტი აქვთ ბენეფიციარებს, მათ როგორც გითხარით, შესაძლებლობა აქვთ რომ მიმართონ ამ თხოვნით და აი ამ მათი შუამდგომლობის საშუალებით გაუგზავნონ პრეტენზიის წერილი და რეცეპტები კომისიას. თემურ ქართლაძის კომენტარი, რომელსაც საინტერესო მოსაზრებები აქვს აი ამ რეგულაციასთან დაკავშირებით. ნახოთ პასუხი და შემდეგ გავაგრძელოთ საუბარი სტუდიაში. თანხდებით ალბათ იმაზე, რომ პოლიფარმაციის პრობლემა ქვეყანაში არსებობს და არა მარტო ჩვენს ქვეყანაში, ფაქტობრივად ამიტომაც იყო რომ საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრომ ამ მიმართულებით გააკეთა იზღონიზება, რაც გააკეთა, ანუ მიიღო შესაბამისი დოკუმენტი, რომელიც შესაძლებლებს ხდის გააკონტროლოს ექიმის მიერ ჭარბად გამოწერილი საკუნალო პრეპარატები. სოციალური მოსახურების სააგენტოს ნებისმიერ წერტილში ეს რაიონი განყოფილება იქნება თუ საქალაქო ცენტრები, მათ შორის ფილიალი, პაციენტს შეუძლია სულისაბერ წარმოადგინოს ეს გამოწერილი პრეპარატები, რომელიც ჩვენს მიერ აიტვირთება შესაბამის კომისიის გვერდზე. ჩვენმა ყველა თანამშრომლებმა ეცის, რომ თუ პაციენტი მოგმართავს აი ამ პრეტენზიით თავის დანიშნულებას მოიტანს ჩვენთან, ჩვენი თანამშრომლები მას კონფიდენციალურად ინახავენ. ზაფხულიდან მოყოლებული აქამდე მე თქვათ პირადად მე ველოდი რომ გაცილებით მეტი იქნებოდა თქვათ მომართვე ვიდრე არის და ეს არის ძალიან მინიმალური მომართვები ჩვენთან. არის რუტინა ამის და ადამიანებს აი არ უნდათ ექიმებთან ურთიერთობის გაფუჭება. ეს არის, ნამდვილად არის. მე ვფიქრობ, რომ ამ ღონისძიებამ ექიმების პასუხისგებლობა შეცვალა, ამაღლა და თვითონ ექიმები თუ თქვათ ამ ღონისძიებამდე მეტნაკლებად არ უდგებოდნენ და გამოუწერდა აი ესეც გამოუწეროდა ამ დროს 5-6 წამალი გამოდიოდა, აქ უკვე მე ვიცი ჩემი კოლეგებისგან და მსმენია კიდევაც, რომ აქ უკვე ზედმიწევნით უფრო მიუდგენ პასუხისგებლობით და იმდენ წამალი აღარ იწერება. კიდევ ერთხელ აღინიშნა ის ფაქტი, რომ მომართვიანობა არის ძალიან დაბალი, მიზეზებზე ალბათ სტუმართან ერთად მოგვიანებით ვისაუბრებთ. შეიძლება უნდა კითხო ექიმების დამოკიდებულება თუ გაარკვია როგორია ამ რეგულაციების. პრინციპში ერთი მიზეზი უკვე ახსენა ბატონმა თემურმაც, რომ დაასწრეს ექიმებმა ამ რეგულაციების ამოქმედებისანავე პაციენტებს და თვითონვე დაიწყოს უკვე შეზღუდვა მედიკამენტების. დღეს ჩვენ რა თქმა უნდა დავინტერესებთ თუ რას ფიქრობენ კლინიკებშიც და საავადმყოფოებშიც. ავიღეთ რესპუბლიკური საავადმყოფო, სადაც მოსაზრებები აქვს რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორს და სხვანაირად ხსნის თუ რატომ არის დაბალი მომართვიანობა და როგორი იმუშავა რეგულაციებმა. მოდით მალხაზ ხალვაშის კომენტარი მოვისმინოთ ახლა. ნახოთ. იქამდე სანამ დადგენილება გამოვიდოდა და იქამდე სანამ ჩვენ დავიწყებდით მუშაობას ამ თემაზე უშუალოდ მოსახლეობასთან, ჩვენ რა თქმა უნდა გქონდა ამ თემაზე ასე ვთქვათ შიდა დარგობრივი ბევრი შეხვედრები და ბევრი განხილვები ამ თემასთან დაკავშირებით. პოლიფარმაცია დღეს არ არის მხოლოდ საქართველოს პრობლემა, ეს არის ირიბი ინდიკატორი, ეს გაკონტროლების კიდევ ერთი გზა და რომელიც უკვე აძლევს მოქალაქეებს იმის შესაძლებლობას, რომ მათ თვითონ
გააკონტროლონ იმ შემთხვევაში თუ ეჭვებარებათ სიტუაცია. არ მინახავს სტატისტიკა თუ რამდენად დიდია მიმართვიანობა, მაგრამ ფიქრობ რომ არ იქნება მაღალი მიმართვიანობის კომპონენტი, იქიდან გამომდინარე რომ თვითონ ექიმების მხრიდანაც უკვე ხდება გაცნობიერება იმის, რომ ეს არის ამ პრობლემა და ჩვენ ვცდილობთ რომ მაქსიმალურად თავი ავარიდოთ ბევრი პრეპარატების დანიშნვას. და მუშაობთ შიგნით ამაზე კომისიის მხრიდან და სხვა მხრიდანაც შენიშნები ასეთ ტიპის არ მიგვიღია, ან მიდიხართ ექიმთან იმიტომ რომ ენდობით, ან არ ენდობით და არ მიდიხართ. ექიმების სამდოვობის ამაღლება დაკავშირებულია ძალიან ბევრ სხვადასხვა და სხვადასხვა მოცულობით კომპონენტთან. 95% შემთხვევაში ჩვენ სარგებლობთ იმ სტანდარტით, რითაც სარგებლობენ მედიკოსების უმრავლესობა დედამიწის ზურგზე ყველგან. ეს არის ინდივიდუალური სანდოვობის კომპონენტი, უბრალოდ სისტემური თემა, რომლის დალაგებისთვისაც მუშაობს საქართველოს ჯანდაცვის სამინისტრო უკვე დიდი ხანია და რომლის გამოც მიმდინარეობს ეს რეფორმა, რომელიც მიმდინარეობს. ჩვენ მოვისმინეთ ახლა კომენტარები სოციალური სააგენტოს ხელმძღვანელის, ასევე რესპუბლიკური საავადმყოფოს დირექტორის და მოქალაქეების მოსაზრებები. ჩვენთვის როგორც ცნობილი არის, ამ ყველაფერს ისმენ და პირდაპირ ეთერში ჩვენი სტუმარი, რომელიც ახლა შემოგვერდება Skype-ის საშუალებით, მაია ლაგვილავა, საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის მოადგილე. მოგესალმებით, ქალბატონო მაია. მოგესალმებით. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობის და ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. ქალბატონო მაია, თქვენ მოისმინეთ, რომ არაერთი მოსაზრება გაჟღერდა მოქალაქეების მხრიდან, ასევე იმ ადამიანების მხრიდან, რომლებიც უშუალოდ არიან ჩართული ამ რეგულაციის პროცესში. მოდით ცოტათი თავიდან დავიწყოთ, რომ უფრო გასაგები იყოს მოქალაქეებისთვის, რატომ გახდა საჭირო ამ რეგულაციის დანერგვა, ზოგადად შემოღება პოლიფარმაციას რაც ეხება და ეხლა რა მონაცემები გვაქვს, ანუ რა შედეგებზე შეგვიძლია უკვე ვისაუბროთ სამთვენახევრის შემდეგ. მიესალმებით თქვენს მაყურებლებს, საღამოშვიდობის კიდევ ერთხელ. რაც შეეხება თვითონ პოლიფარმაციას, მოგეხსენება, ჩვენ მასპინძლებმა აღნიშნეს, რომ პოლიფარმაციის პრობლემა და ზოგადად ჭარბად მედიკამენტების დანიშნვის პრობლემა არამხოლოდ საქართველოს, არამედ მთელი ქვეყნის და მთელი მსოფლიოს მასშტაბით დგას ეს პრობლემა სამედიცინო საზოგადოების და ასევე პაციენტების წინაშე. ამ ინსტრუმენტის შექმნა ჩვენ ზუსტად გადავწყვიტეთ იმ გარემოებიდან გამომდინარე, რომ საქართველოს არის ნამდვილად გამონაკლისი ამ კუთხით და ხდებოდა მედიკამენტების, როგორც ჭარბად დანიშნა ექიმების მხრიდან, ასევე პაციენტების მხრიდან მედიკამენტების ჭარბად მოხმარება. რასაც შემდგომში უკვე მიყვართ სხვა სამედიცინო გართულებებისკენ. აქედან გამომდინარე შეიქმნა ჯანდაცვის სამინისტროში სპეციალური პოლიფარმაციის შემსწავლელი ჯგუფი, რომლებსაც საშუალების მიხედვითაც საშუალება მიეცათ, როგორც სამედიცინო დაწესებულების მქონე ექიმებს, ასევე პაციენტებს, რომ გადაამოწმონ თავიანთი დანიშნულება. დიახ, ქალბატონო მაია, საინტერესოა, რამდენმა პაციენტმა მოგმართათ უშუალოდ რეცეპტის გადამოწმების მოთხოვნით და რომელიმე შემთხვევა დადგა ისეთი თუ არა, რომ ექიმის პროფესიონალიზმის საკითხის ქვეშ დაისვა? საქმე იმაშია, რომ პოლიფარმაციის მართვის ახალი ინსტრუმენტის ამოქმედებისთანავე ჩვენ და სასიხარულო ასე ვთქვათ და არ ვიცი ამას სასიხარულო ინფორმაცია ეს თუ არა, ნამდვილად არ მოუმართავ პაციენტების, მიუხედავად პაციენტებს, მიუხედავად იმისა, რომ მანამდე თითქოს ამ თემაზე ძალიან ბევრი სიუჟეტის გაჟღერდა იგივე ტელევიზიის მხრიდანაც, იყო ძალიან ბევრი ვთქვათ გადაცემები, საინფორმაციო გადაცემები მისული, ასევე პაციენტების მხრიდანაც იყო ძალიან ბევრი საჩივარი. რეალურად როგორც კი ეს ინსტრუმენტი ამოქმედდა, ამ ინსტრუმენტის ამოქმედებისთანავე არც ერთ პაციენტს არ მოუმართავს. თუმცა კი ჩვენ იმ მოგეხსენებათ, რომ არსებობს ელექტრონული რეცეპტების სისტემა, რომლის მეშვეობითაც ჩვენ პროაქტიულად შევისწავლეთ და დღემდე ვსწავლობ პოლიფარმაციის შემსწავლელი ჯგუფი დღემდე ახორციელებს ელექტრონული რეცეპტის სისტემაში გამოწერილი რეცეპტების და დანიშნულებების გადამოწმებას და უნდა გითხრათ, რომ თუ არსებობდა ის შემთხვევები, სადაც პოლიფარმაციის შემთხვევათა 15%, რომელიც იყო ჩვენს ჯგუფის მიერ გამოვლენილი, ამოქმედების პირველივე თვიდან ამ სისტემის ჩამოვიდა 11%-ზე პოლიფარმაციის შემთხვევაში. ეს არის ელექტრონული რეცეპტების სისტემაში გამოწერილი რეცეპტების ანალიზის. ქალბატონო მაია, თუ შეიძლება აქვე გკითხავთ, აქ დასახელდა რამდენიმე ვერსია, რატომ არის დაბალი მიმართვიანობა. სოციალური სააგენტოს ხელმძღვანელი ამბობდა, რომ კონფიდენციალურობის თემას მაინც გაურბიან მოქალაქეები, ასევე პაციენტებს უბრალოდ არ სურთ ურთიერთობების დაძაბვა ექიმებთან. ანუ რამდენად
არის ლოგიკური აი ეს შენიშნები რომ იმიტომ არის დაბალი მომართვიანობა რომ ისინი უბრალოდ ერიდებიან ურთიერთობების დაძაბას და ასევე კიდევ ერთი შენიშნა რომ ამ რეგულაციის ამოქმედების პროცესში ექიმებმა დააზრეს პაციენტებს და ისინი უბრალოდ აღარ წერენ ბევრ მედიკამენტს ამას ნამდვილად დაგიდასტურებთ. თქვათ, რომ ერთ-ერთი მოტივატორიც გახდა ეს დანიშნულებების შემცირების ექიმების მხრიდან და რეალურად, როგორც კი ეს პოლიფარმაციის ინსტრუმენტი შეიქმნა და ამოქმედდა, ექიმების მხრიდან, როგორც უკვე მოგახსენეთ, ქცევა, რა თქმა უნდა, შეიცვალა და შემცირდა ჭაბად დანიშნული მედიკამენტების ჭაბი დანიშნის ფაქტები. თუმცა ის ფაქტორი, რაც თქვენ აღნიშნეთ, რომ ექიმებს თქვათ უფრთხიან ამ შემთხვევაში შეიძლება დავეთანხმოთ, შეიძლება ვერ დავეთანხმოთ, იმიტომ თუნდაც იმიტომ რომ ეს თავიდანვე ეს არ არის თქვათ დამსჯელობითი ხასიათის ღონისძიებას არავინ არ ატარებს, აქ არც ექიმზე მითითება არ ხდება, უბრალოდ პირველი ეს შემთხვევის გამოვლენისთანავე, როდესაც პაციენტი მიმართავს თქვათ ჯანდაცვის სამინისტროს, ჩვენ პოლიფარმაციის შემსწავლელი ჯგუფის მიერ ხდება უკვე დეტალურად გაანალიზება და თუ კი რაიმე შეუსაბამობა ექიმს ეგზავნება ისეთ ინფორმაცია ამის თაობაზე და ამან არ ამგვარია რომ რაღაც კონფლიქტი გამოიწვიოს ექიმს და პაციენტს შორის და ეს არსებობდეს რაღაც გარკვეული ბარიერი არსებობდეს ამ მხრივ. თუმცა მეორეა ქალბატონმა ამ თემაზე ჩვენ ცოტა სწრაფად გვინდა რომ გავიაროთ ბევრი კითხვა გვაქვს კიდევ. გასაგებია რომ შეიცვალა რეალობა აშკარა, თუმცა ამოცემულობით მოიხსნა თუ არა ის პრობლემა, რასაც მაგალითად ამ რეგულაციის დასაწყისში, ანუ ამ რეგულაციის ჩაშვების მიზანიც იყო რომ მოქალაქეებს ჰქონდათ პრეტენზია მედიკოსების მიმართ და სანდოობის ხარისხი იყო დაბალი. ანუ ჩვენ ნახეთ ახლა რომ მიმართვიანობა არის ძალიან დაბალი, თუმცა შეიცვალა თუ არა ამითი რამე, შეიცვალა თუ არა სანდოობის ხარისხი და მომდენო ნაბიჯები სამინისტროსი რა იქნება რომ რეალურად იმ პრობლემას ებრძოლოთ უკვე რაც იყო მიზანი ამ რეგულაციის ამოქმედებისაც. ამ რეგულაციის ამოქმედების რეალური მიზანი სწორედ ეს იყო რომ ექიმებისთვის გაგვეჩინა ჩვენ მოტივატორი რომ მათ და გაიგვანებს პროტოკოლებზე დაყრდნობით და გამოწერონ რეალურად მკურნალობა და დანიშნულებები შემდგომში ზუსტად ეს არამხოლოდ ექიმის ვალდებულება და პასუხისმგებლობა შეიქმნა ამით არამედ თავად სამედიცინო დაწესებულების ხელმძღვანელობასაც დაეკისრათ პასუხისმგებლობა იმ თვალსაზრისით რომ მათ დაწესებულებაში არსებული ექიმების დანიშნულება კიდევ ერთხელ გადაამოწმონ ეს მხოლოდ ექიმის პასუხისმგებლობის საკითხით არ შემოიფარგლა ეს პოლიფარმაციის შემთხვევები, არამედ ამ შემთხვევაში რეგულაციაში ზუსტად გაჩნდა ის რეგულირებელი ბერკეტი, რომ დაწესებულებასაც და დაწესებულების ხელმძღვანელობასაც დაეკისრა ეს პასუხისმგებლობა. თუმცა მომსახურების ხარისხი შეიცვალა თუ არა, ქალბატონო მაია? ეს მომსახურების ხარისხზე ეს როგორ გითხრათ ახლა რეალურად მომსახურების ხარისხი თქვა დანიშნულებით არ განისაზღვრება, აქ არის უბრალოდ დანიშნულება რამდენად კორექტულად დაენიშნება პაციენტს და არა ის რო ის სახის მომსახურება გაეწევა მას. პოლიფარმაციის შემთხვევები გულისხმობს იმას, რომ არ დაენიშნოს პაციენტს 5, 6 და ასე შემდგომ მეტი მედიკამენტი. და ეს მედიკამენტები არ იყოს ერთმანეთთან წინააღმდეგობრივი, არ იყოს ერთი და იგივე დასახელების თქვა და მოქმედების რამოდენიმე მედიკამენტი დანიშნული, რომელიც პაციენტის ჯანმრთელობას მიაყენებს ზიანს ამ კუთხით. და რა თქმა უნდა, თუ ეს ყველა ფაქტორი გათვალისწინებული იქნება, შესაბამისად პაციენტის ჯანმრთელობის ხარისხიც უფრო მეტად დაცული იქნება და მომსახურების ხარისხიც უფრო მაღალი დონის იქნება. ქალბატონო მაია, ელექტრონულ სისტემაზე უნდა გითხრათ, რეცეპტების ელექტრონულ სისტემაზე, ამასთან დაკავშირებით მინისტრმა უკვე გააკეთა განცხადება, რომ რეცეპტების ელექტრონული სისტემა აუცილებელი უნდა გახდეს. აი ამ პროცესში, რაც პოლიფარმაციას ეხება და ასე შემდეგ, ანუ სამედიცინო რეფორმის, ჯანდაცვის რეფორმის მომდენო გეგმებში რამდენად მნიშვნელოვანი ეტაპი იქნება აი ელექტრონული რეცეპტების ჩაშვება და მაგალითად მოხსნის თუ არა იმ პრობლემას, რადგან ისევ მოქალაქეები საუბრობენ, რომ ექიმები ხშირ შემთხვევაში შეკრულები არიან აფთიაქებთან. აი ამ ელექტრონული რეცეპტების სისტემა რამდენად იქნება გამოსავალი და ქმედით და ეფექტური, რომ აღარ იყოს აქ ეს სისტემა დაიშალოს ერთგვარად. და როგორ ხართ ამ სიახლეზეც?
ეს ეხება არამხოლოდ ელექტრონული რეცეპტების სისტემას, ეს ეხება ზოგადად ელექტრონული ჯანდაცვის მასშტაბურ რეფორმას. ანუ სამედიცინო ჩანაწერების ელექტრონული წარმოების შესახებ წეს. ანუ რას ნიშნავს, რომ ამ შემთხვევაში არამხოლოდ რეცეპტები, არამედ დანიშნულება პაციენტის ისტორია, ანამნეზი, ჰოსპიტალიზაციის ეპიზოდი, იგივე ამბულატორიული ეპიზოდი, ყველაფერი უნდა იწარმოებოდეს ელექტრონულად, რაც უკვე მოგვცემს იმის საშუალებას, რომ არამხოლოდ პოლიფარმაციის, არამედ მკურნალობის ხარისხთან დაკავშირებული სხვა მნიშვნელოვანი კომპონენტების მონიტორინგი და შეფასება განვახორციელოთ. ანუ ელექტრონული ჯანდაცვის სისტემის დანერგვა იწყება 1 იანვრიდან, ეს იწყება მხოლოდ დიდ ქალაქებში ჯერჯერობით და შემდგომში მოხდება მისი განვრცობა მთელი საქართველოს მასშტაბით. ჯერ სტაციონარული დაწესებულებებიდან ჩაერთვებიან ამ რეფორმაში, ხოლო შემდგომ უკვე ჩაერთვებიან ასევე ამბულატორიული დაწესებულებებს და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ 2019 წლის ბოლოსთვის საქართველოს მასშტაბით ყველა სამედიცინო დაწესებულება იქნება უკვე ჩართული ელექტრონული ჯანდაცვის სისტემაში. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო მაია გადაცემაში მონაწილეობისთვის. ჩვენ მაყურებელს შევახსენებ იმას, რომ ჩვენი სტუმარი იყო მაია ლაგვილავა, საქართველოს ოკუპირებული ტერიტორიებიდან დევნილთა შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის მოადგილე. ქალბატონო მაია, ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ კიდევ ბევრი კითხვა დაგვრჩა, მაგრამ სხვა გადაცემებში აუცილებლად დაგიცმობთ დროს. დიდი მადლობა იყო ასე მაია. დიდი მადლობა. მაგრამ ჟურნალისტი, რომელმაც თემა მომზადა მოქალაქეთა ჩართულობის გაზრდა, ასოცირების ხელშეკრულების შესრულების პროცესში აი ამ პროექტის ფარგლებში. აქვე აუცილებლად უნდა ვთქვათ, რომ მოქალაქეობის თავისუფალ ჟურნალისტთა საქმე და დახორციელებს. აქვე უნდა ვთქვათ, რომ მოქალაქეობის ჩართულობა არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ ნახეთ, რომ არ არიან ისინი ჯერ კიდევ აქტიურები. ეს ინფორმაციის ნაკლებობის ბრალი იყო თუ რის ბრალი იყო, არ ვიცით, მართლა ექიმების სპეციალისტები მუშაობის ამათ არ დარჩათ საჭიროება მოქალაქეებს, რომ ეს პოლიფარმაციის პროცესში პროაქტიურად ჩართულიყვნენ. ამ პროცესს ჩვენ აუცილებლად ვადევნებთ თვალს, როგორ გაგრძელდება და როგორ იქნება ეს ელექტრონული სისტემის დანერგვა, რომელიც ბოლოს უკვე აღნიშნა ქალბატონმა მაია. ძალიან დიდი მადლობა მარიამ.